ეს დღეს ჩვენი ლექცია მთლიანად დაეთმობა Facebook-ის insight-ებს. ანუ Facebook-ს აქვს სპეციალური პროგრამა, რომელიც საშუალებას გაძლევს მოახდინოს შენი სასურველი აუდიტორიის სეგმენტაცია გარკვეული ინტერესების, დემოგრაფიის მიხედვით. ალბათ გახსოვთ, რომ პირველ ლექციაში ჩვენ ნულიდან შევქმნით აუდიტორია და ვივარაუდეთ, რომ მაგალითად ქალებს შეიძლება ჰქონოდათ გამოეხატათ ინტერესი კოსმეტიკის თემის მიმართ, მაგრამ ამ პროგრამის უპირატესობა არის ის, რომ ფაქტიურად აქ არსებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით ახდენ აუდიტორიის სეგმენტაციას, ხო? პირდაპირ შეგვიძლია ვნახოთ, მაგალითად, ჩვენ ქალბატონები, რომლებსაც მოსწონთ კოსმეტიკა, რა გვერდებს ალაიქებენ, რა ტიპის კატეგორიის გვერდების მიმართ იჩენენ ინტერაქციას, ხო? ვინ არის ეს აუდიტორია? თქვათ, რა ტიპის განათლების დონე აქვთ? ანუ თქვათ, არიან თუ არა დაქორწინებული, გვატყავთ არა შეყვარებული, ან მარტოსულები არიან და ასე შემდგომ. ერთის თქვით, მარტივად რომ წარმოვიდგინოთ, ეს ინფორმაცია არის ყველაფერი, რაც Facebook-ს აქვს თავისი მომხმარებლების შესახებ და არის ძალიან კარგი საშუალება იმის, რომ ზუსტად ამოიღო ის სეგმენტი, რაც შენ გჭირდება. დავიწყოთ მაგალითად, იგივე მაგალითს რომ დავბრუნდეთ, ჩვენ თქვით, რომ ჩვენ გვსურდა ქალბატონები, რომლებსაც მოსწონთ კოსმეტიკა, ან გამოხატავენ ინტერეს კოსმეტიკის მიმართ, ხო? პირველად უნდა გავაკეთოთ, არის ავირჩიოთ ისევ და ისევ ლოკაცია. ამ შემთხვევაში უთხრათ, რომ ჩვენ გვინდა ქალბატონი საქართველოში. ყურადღებას მიაქციეთ, რომ როგორია აქტიურობა აუდიტორიის. ამ შემთხვევაში ყველას მაძლევს ყველა ქართველ მომხმარებელს და მეუბნება, რომ საშუალოდ ეს რაოდენობა არის 2 მილიონამდე 3 მილიონამდე აქტიური თვეში. ჩვენ გვინდა ქალბატონები 9, ამიტომ სქესის მიხედვით გავფილტრავ სეგმენტაციას მოახდენ. ჩამოვიდა 1 მილიონამდე, ასე კიც რომ შევზღუდოთ, ავიღოთ დავუშვათ 30 წლიდან ზევით. ჩამოვედი 700.000-დან 800.000-ამდე, რაც ძალიან დიდი აუდიტორია და გვჭირდება მოვიფიქროთ რაღაც მექანიზმი, რის საშუალებითაც დავიყვანთ ამას უფრო მეტად სეგმენტირებულზე და ჩამოვიყვანთ სადღაც 100.000-დან, ან იდეალურ შემთხვევაში 80-90.000-ამდე. ნახოთ, რა შეგვიძლია გავაკეთოთ, გავიაროთ ტებების მიხედვით. Age and gender ჩვეულებრივ გაჩვენებთ აუდიტორიის ასაკს. ამ შემთხვევაში, რადგან ქალები კოსმოსში მონიშნული ცხადია ქალებზე გვაძლევს ინფორმაციას, როგორც ჩანს, ამ სეგმენტში ქალების 33% ასაკის თვალსაზრისით არის 35-დან 54 წლამდე, ხო? 23% 55-დან 54-მდე. იდეაში, რაც ჩვენ მონიშნეთ, შესაძლებელია ცოტა შეიცვალოს, რადგან ხედავ, რომ 25-დან 34 წლამდე არის 22% და დავიყვანდი 24 წლამდე. და 3%-ია 18-დან 24-მდე, ძალიან საინტერესოა, რაც Facebook-ს აქვს ინფორმაცია, მაგრამ ამ ეტაპზე ეს სრულად ნორმალურია ასაკის სეგმენტაციის თვალსაზრისით. ნახოთ ახლა ის, თუ რა გვერდებს page-ებს ალაიქებს ჩვენი აუდიტორია, ანუ რა გვერდების და რა კატეგორიის გვერდების მიმართ გამოხატავენ ინტერესს. Page likes tab-ში შეგვიძლია ვნახოთ კატეგორიები, ანუ გვერდების, Facebook გვერდების, რომლებსაც ისინი ალაიქებენ. ხო, რადგან კოსმეტიკა ჩვენი თემა, იდეაში გვინდა ისეთი გვერდები, რომელიც ამ კატეგორიაში თავსდება. ზალგოსენრი არა, რა თქმა უნდა. იღბლიანის სახლიც არა. ისიპარი. ისიპარი საკმაოდ ლოგიკური ჩანს ჩვენი სამიზნე აუდიტორიის. ხო, ქალბატონებს მოსწონთ ისიპარის პეიჯი და ალაიქებენ მათ პოსტებს. ნახოთ რა კატეგორია. Beauty, cosmetics და personal care. Beauty და cosmetics ძალიან ზოგადი შეიძლება იყოს, მაგრამ რა თქმაც მომწონს პერსონალური ზრუნვა. უფრო მეტად სეგმენტირებულია, რაღაც მხრივ ტარგეტირებულია უშუალოდ იმ ქალბატონებს, რომლებიც თქვათ დიდ დროს ხარჯავენ თავის მოვლაზე, ხო? ნახოთ ეს ინტერესი რა რაოდენობის აუდიტორიას მოგწონს. გვერდზე ტებში გვინდა ინტერესები. ინტერესების საშუალებით შეგვიძლია ან კიდევ გავზარდოთ, ან შევამციროთ მთლიანი აუდიტორია. ჩავაკოპირე personal care ისევ და ისევ არსებული ინფორმაციის დახმარებით, რომელმაც მაჩვენა, რომ
მაგალითად ისიპარი ნუ სად იყო ისიპარი? ისიპარის გვერდი იყო ყველაზე ახლოს ჩემს სასურველ აუდიტორიასთან, იყო პერსონალიზებული კოსმეტიკა და სილამაზე, ხო? ლოკურად ჩავთვალე, რომ ეს აუდიტორია, ანუ ეს ინტერესი შეიძლება იყოს უბრალოდ ის, რაც მჭირდება. როგორც ხედავთ, ძალიან საინტერესო რაოდენობა მოქცა აუდიტორიის, ხო? 60.000-დან 70.000-მდე. ეს არის ის ქალბატონები, რომლებიც 24 წლიდან ზევით იმყოფებიან და მათი ინტერესი არის პერსონალური თავის მოვლა ერთი სიტყვით, რაც სრულად ნორმალურია. 60.000-ის ქვევით არის სეგმენტად თარგეტირებული, ანუ დამიზნებული, რაც ხშირად იწვევს ორამეს. ის რომ Facebook-ი ფასს ზრდის, გაცილებით ძვირი გიჩდება ზედმეტად სეგმენტირებული აუდიტორიისთვის რეკლამის შემოქმედება და პარალელად ის რომ ხშირად Facebook-ს ფიზიკურად არ აქვს ინფორმაცია კონკრეტულ იუზერებზე მომხმარებლებზე. როგორც ხედავთ, ჩვენ შევქმნით აუდიტორია, ხო? ჩვენი ამოცანა არის ის, რომ ეს აუდიტორია შევიტანოთ ad manager-ში და მოგვიანებით რეკლამის გაშვების დროს გამოვიყენოთ. მაგრამ შენახვამდე მინდა პარალელად გაჩვენოთ სხვა ოპერატისობები, რაც ამ პროგრამას აქვს. მაგალითად ის, რომ შეგიძლიათ ნახოთ ლოკაცია, ეს 60.000-დან 70.000-მდე ქალბატონი საქართველოს რომელ რეგიონიდან აქტიურობს, ხო? თბილისი ლიდერობს, საინტერესოა რუსთავიც აქტიურია და ბათუმი. მაგრამ თბილისი ცხადია ყველაზე აქტიური ჩანს. შეგვიძლია ნახოთ, რამდენად ხშირად აქტიურობენ. ანუ სიხშირე აქტიურობებში გულისხმება, აგვერდებს ალაიქებენ, კომენტარებს წერენ, პოსტებს ალაიქებენ, პოსტებს აზიარებენ და ასე შემდგომ. და ნახოთ ასევე ეს ქალბატონები რა ტიპის მობილურ მოწყობილობებს მოიხმარენ. ხო, როგორც ჩანს, iPhone-ი 95% და ტრენდი დაგვრდით ხოლმე ტრენდს, რომელიც აჩვენებს, რომ 120% არის გაზრდილი, ესე იგი ბერმა ქალბატონმა შეიძინა ახალი iPhone-ი და სარგებლობს iPhone-ის საშუალებით, მოიხმარს Facebook-ს, თუმცა Android-ის ამ შემთხვევაში 95% ლიდერობს. თუ გსურთ დამატებითი სეგმენტაცია, მოწყობილობების მიხედვით, ეს კარგი ინსაიტი იმხრივ, რომ გაძლევს ინფორმაციას რეალურად რა მოწყობილობებს იყენებს შენი აუდიტორია. პარალელურად შეგვიძლია გავფილტროთ, უფრო მოახდინოთ აუდიტორიის სეგმენტაცია დამატებითი ინტერესების მიხედვით, ხო? ჩვენ ვთქვით, რომ ყველა ქალბატონი 24 წლიდან ზევით გამოხატეს ინტერესი თავის მოვლაზე და დაუშვათ ისინი მუშაობენ მენეჯმენტში. აქ არის ბევრი ტები, მათ შორის ენა, ურთიერთობის სტატუსი, რაც გულისხმობს, რომ შეიძლება იყოს მარტო, შეიძლება იყოს ურთიერთობაში, შეიძლება იყოს დაქორწინებული. ამოდროდ არის სამუშაო, ანუ Facebook-ზე ხშირად აქვთ მომხმარებლებს მითითებული ის თუ სად მუშაობენ, რა ტიპის სამსახური აქვთ. მაგალითად, ჩემი დავწერო, რომ სეილებში მომუშავე ქალბატონები და ჩამომიყვანა 1500-დან 2500-დან, რაც არ ღირს, იმიტომ რომ სეგმენტად სეგმენტირებულია. თუმცა, ისე და ისე თქვენი ინტერესებიდან გამომდინარე, შეგიძლიათ მოახდინოთ მათი სეგმენტაცია. შემიძლია ვთქვა, რომ ქალბატონებს, რომელსაც ყავთ შვილი, და ისიც კი თუ რა ასაკის შვილი ყავთ, ხო, 3-დან 5 წლამდე, 8-დან 12 წლამდე და ასე შემდეგ. საინტერესო ხოლმე ივენთები, ანუ ცხოვრებისეული მომენტები, თუ თქვენ გსურთ, რომ რეკლამა აჩვენოთ იმ ადამიანებს, რომლებსაც უახლოეს პერიოდში მომავალში აქვთ დაბადების დღე, ან ახალ ურთიერთობაში შევიდნენ, ან თქვათ გადაადგილება მოხდა მათი ერთი ლოკაციიდან მეორეში, შეგიძლიათ აირჩიოთ. აი მაგალითად, შემიძლია გავფილტრო ქალბატონები, რომლებმაც ახლახანს იშოვეს სამსახური, new job. ეს ან შემიძლია გავფილტრო და სეგმენტაცია მოახდინო და ამოვიღო ის ქალბატონები, რომლებსაც უახლოეს მომავალში აქვთ დაბადების დღე. ისე და ისე თქვენზე დამოკიდებული, თუ როგორ მოახდენთ სამიზნედ სეგმენტის დაშლას და კლიენტ აუდიტორიის სეგმენტაციას. თუმცა,
Echla rat cu acces la 60.000 de sambuzate, tasamde actori mohorebeli, esenia de calbatone, bigam hotes interese, tavismonis, mimat, costurile normaluria, este tirat stac cu arsis, rom es auditore, șemina hota, șemcom, reclamistuis camoi renot. Midiort, mortepsi, tovina hot, saves, workwet, sahels, Albatone, bim, acat organizabil la bam, nici nu la unirom, mokine ptroca pe uri auditore, gekneba, shekitzlos, kanasho, win-winari, da, win, ra interese bismihudit, ar segmentele, bim. Dar cu cel sta obrau chain acht. Regut este tot atrăsci de baholme, am și înapoi proces. Am să ați halut. Chiar vezi internet, să mătăm obrat căciunem, să dxdeba şemdgom am auditoris năxva. Auditoris şe năxvi şemdgom, cadă deoarece meniuşi, dau şlit meotxet apps. Meotxet apps, profesorul Romelz are audiens, să nu şe năxuli auditorie bi secție. Nahet, șei naha, ჩვენი ქალბატონები, რომელთა ინტერესი იყო თავის მოვლა და ასაკი 24-დან. Ზევით შენახულია და მათი რაოდენობა საშუალოდ არის 75.000 პერსონალური იუზერი, მომხმარებელი, ხო? Ეს აუდიტორები ყველა რასაც შეინახოთ, ოთოსებული იქნება აქ. Და მარტივად შეგიძლიათ მათი ინტეგრაცია რეკლამაში. Acolo naționalii aghanișoși s-au putut în auditorii bisramdele mei categorie țarșoși. Are auditorii biromenți nu lidan cumni, dar are auditorii bii egrit o debule remarketing și auditorii. Bănu mă ofară bile biromle bici cam hotave. Șeni Facebook queries, website is mimart. Interes, magal tot gestul un website ze, și mă vedem tucăns Facebook queries ze, da like is page, da se șem cum ha. Am arsebul auditorii Am arsebuli auditorii segmentații să șoale bat scac. Modi nu ahtu magar de drogur șecuna ta hali auditoria arsebuli tan vinț questum la Facebook is gwerdze. Ta daușuat naha concretul video. Imi stu isra mugiane bichuen mat miuțudet reclami să șoale bit ca uetu can ta mudmiu daucet comunicațiași. Irchete de accounts, șoalele procese GVA, Word menu și, să zari audiences de bihoș, șenahuli auditorii. Akedan nu șeguțile șecuri tahali auditorie, magram și întoarși radgan virșeft remarketing și auditorie, are custom audience. Arseu 600 de blumi, scoată scoapii robozi tapnobit. Amui cu arsebul auditoria, șegizile website-is, vizitorebi, șeinaho, șegizile șeinaho, Facebook pages, vizitorebi, an tu când tu gaut e-mail-ebi, tau isi sahet la gore, șegizile atvirtul Facebook-is la sistema și da Facebook-i automaturat muahtens am imam hvareblebis moziibas, romlebis mtuhava e-mails la sahels. Tren gwinda gvirdi Facebook-is page-i, atgan daushuat kusurs, Am uigot cuvela isi mohoarebeli romelic est umra trend squares. Engagement și virchevt Facebook pages. Tavidan um share with it. Ahali auditoria, custom auditoria. Engagement hi. Da virchevt Facebook squares. Da veubne biro cuvela. Vinz est umra chem squares. Quirt zeviden aichipt, tkuens na Facebook quirters. Romnuzets admin imqopebit.
და წესი არის ის, რომ ყველა ვინც რაიმე სახის ინტერესი გამოხატა ჩემი გვერდის მიმართ, ხო? შეიძლება იყოს მესენჯერში მოწერა, შეიძლება იყოს ესტომრა ჩემს გვერდს, პოსტი დაალაიქა, ან პეიჯი დამილაიქა Twitter. სახელს დავარქმევთ. Da შევინახოთ. Როგორც ხედავთ, შევქვენ ჩვენ ორი აუდიტორია. Insight-ების საშუალებით მოახდინეთ 0-დან სეგმენტაცია წინ აუდიტორიის და ახლა შევქმნით ჩვენ ახალი აუდიტორია, ანუ არსებული აუდიტორია, რომელიც ყავდა Facebook გვერდზე, მთლიანად ამოვიღეთ და უთხართ Facebook-ს, რომ შეენახა ახალ სეგმენტში. განსხვავებაც აქვე შეგვიძლია ნახოთ type ასე ვთქვათ, type სექციაში შეგვიძლია ნახოთ კონკრეტული აუდიტორია, საიდან არის შექმნილი, ხო? Custom აუდიტორია ნიშნავს, ეს არის remarketing-ის აუდიტორია, როცა saved აუდიტორია არის 0-დან შექმნილი, სწორედ იმ Facebook insight-ების საშუალებით. ესე იგი, ჩვენ ვისწავლეთ აუდიტორიის შექმნის გზები. ერთი გზა არის ის, რომ audience insight-დან 0-დან შექმნა აუდიტორია და Facebook-ის განკარგულებაში არსებული ინფორმაციაზე დაყრდნობით გადაწყვეტო, ვინ შეიძლება იყოს შენი სეგმენტი, ირჩევ ლოკაციას, ირჩევ page-ი, ახდენ სეგმენტაციას აუდიტორიის, იმის მიხედვით თუ რა ტიპის გვერდებს ალაიქებენ, რა ტიპის გვერდების მიმართ გამოხატავენ ინტერესს, შეგვიძლია დემოგრაფია, შეგვიძლია უფრო დეტალური იყოს და ისიც კი მიუთითო თუ სად მუშაობენ. თუმცა აქაც შემირჩევა იქნება, რომ არ აცდეთ 100,000 და იდეალურ ვარიანტში 80,000-დან 300,000-მდე არის ის ინტერვალი რაოდენობის, იუზერების, რაც კარგად მუშაობს რეკლამაზე.